საპატრიარქოს მიერ გიორგი მამალაძის ოჯახთან შეხვედრის აუდიო ჩანაწერის გამოქვეყნების საკითხს ეხმაურებიან ბრალდებულის ადვოკატები და დეკანოზისმა. ამ წუთებში კი საქალაქო სასამართლოში ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის განხილვა მიმდინარეობს. დღევანდელ პროცესს სახალხო დამცველის ნაცვლად უჩანანუაშვილის წარმომადგენელი დაესწრება. ასევე შესაძლოა დღესვე დაიწყოს მოწმეების დაკითხვას. საქალაქო სასამართლოდან ქეთევან გრიგორაშვილი გვერთვება. ეთუნა იმ შემთხვევაში თუ მამა გიორგი მამალძის ოჯახის წევრები საპატრიარქოს მიერ გავცევებულ აუდიო ჩანაწერში უზუსტობებს ნახავენ, ისინი აპირებენ, რომ ეს ჩანაწერი ექსპერტიზაზე წაიღონ. სწორედ ამ შინაარსის განცხადების შეტანას აპირებს დღეს თორნიკე მამალაძე საპატრიარქოში. რაც შეეხება დეკანოზის უფლებადამცველებს, მათ ამ დრომდე არ მოუსმენიათ გავცელებული ჩანაწერი და ამბობენ, რომ არსებობს ასევე ვიდეო, რომლის გასაჯაროვებასაც მოითხოვენ და ამბობენ, რომ ვიდეოში კარგად იქნება ასახული ის ხელის შემშრელი გარემოებები, რომელზეც მამა გიორგი მამალაძის ოჯახის წევრები შეხვედრის დასრულების შემდეგ საუბრობდნენ, თუმცა ვიდეოს არსებობას უარყოფს მამა მიქაელ ბოტკოველი. დღეს ვითხოვ ოფიციალურად, რადგანაც მინდა რომ ჩემი ყურით მოვისმინო და თუ რაიმე ეჭვი შემეპარება, აუცილებლად ამასთან დაკავშირებით ექსპერტიზა ჩავატარებ, რადგანაც მე ვეცრებოდი, ჩემი ოჯახის წევრები ეცრებოდა და ყველამ ვიცით, რომ იქ ელემენტარულად ზიარებასთან დაკავშირებით იყო. რაზეც გითხეს, რომ პატრიარქმა კურთხევა მოგცა და ხვალანზე გუნდა ვაზიაროთ, რის შემდეგაც გამოვიდნენ და თქვეს, რომ არა, არ ვაზიარებთ, უბრალოდ მოსანახულებლად მივედით. აქედან გამომდინარე მე რა გაასაჯაროვეს არ ვინახავს პირადად, მაგრამ აუცილებლად ამ ყველაფერთან დაკავშირებით ექსპერტიზას ჩავატარებ, თუ რაიმე ძა ეს ჭვი შემეპარება. დაველოდოთ აუცილებლად ვიდეო ჩანაწერს, როგორც საპატრიარქო იძახის. ო არსებობს შეხვედრისთან დაკავშირებით, რაც მოხდა პატრიარქის. მათ ხოლმე აუდიო ჩანაწერი დადეს. როგორც ისე ვიდეო ჩანაწერიც უნდა იყოს, როგორც ახალი. არა, ხოლმე აუდიო. კი ბატონო, იყოს აუდიო ჩანაწერი. ორი დღეა ითხოვს ოჯახი ამ ჩანაწერს. გუშინდები დღიდან მოყოლებული, ყოველ 1 საათში, 2 საათში ეუბნებოდნენ, რომ მიაწოდებდნენ, მაგრამ სამწუხაროდ და არ მომხდა რა გადამისამართება მიდიოდა სხვადასხვა პირებთან. დღეს შესაბამისად შევიტანთ განცხადება და გამოვითხოვთ ამ ყველა ჩანაწერს, აუდიო თუ ვიდეო ჩანაწერი. ხო, დანო, ეჭვი შეგაქვს? მოვისმენ და მე რა გეტყვით. მე შემიძე პირდაპირ გითხრათ, რასაც ოჯახის წევრები იძახიან და მარტო ძმა იყო იქ, იყო დედა, მამა და დედმამიშვილები, ისინი აბსოლუტურად სხვა ინფორმაციას ხვებიან, თუ როგორი დამოკიდებულება იყო. პირველ რიგში რომ პატრიარქის მადლიერი არიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რასაც იძახიან, სხვა სასულიერო პირები ცოტა განსხვავებული არის მაგათი კომენტარები ამ ფაქტთან დაკავშირებით. როგორც ჩემთვის ცნობილი არის, ეს მარტო აუდიო არამედ იყო ვიდეო ჩაწერა და თუ გასაჯაროება არის, უნდა გასაჯაროვდეს სრულიად, რასაც ვითხოვდით ახალ განმავლობაში, ძალიან მარტივდეს გამო. ეხლა მაგალითად და მამა დავით ჭინჭარაული ხელით როგორ აჩერებდა დეკანოზის ზმას აუდიო ჩანაწერში, მარტივად არ გამოჩნდება, ხო? და არც ის არ გამოჩნდება ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი როგორ გაოცებული უსმენდა თორნიკე მამალაძეს, როცა ნამდვილ სიმართლეს ეუბნებოდა და არც ის არ გამოჩნდება აუდიო ჩანაწერებში. ახიდან გამომდინარე, არა მარტო ის არ ვიცით აუდიო ჩანაწერები სრულია თუ არა, საერთოდ ვიდეო ჩანაწერი რატომ არ არის. ახიდან გამომდინარე, მე გავეცნობი, მაგრამ უკვე ახიდანვე მეტყვი ძალიან მეორე კითხვის ნიშნებს და დეტალურად გასწრების შემდეგ უფრო დეტალურად გახსნით. მინდა სრული პასუხისგებლობით განვაცხადო, რომ ვიდეო ჩაწერა არ მიმდინარეობდა, მე არ ვიცი მათ სად დაინახეს ვიდეო კამერა, მიმდინარეობდა მხოლოდ და მხოლოდ აუდიო ჩაწერა. და რატო შეხავთ საზოგადოება შეცდომაში არ მესმის, ვიდეო ჩაწერა არ მიმდინარეობდა და მე მოწმება ამაში ყველა ვინც ესწრებოდა ამ შეხვედრას. აი სად იდგა იქ კამერა, საიდან იღებდი, მე არ ვიცი. ალბათ მამალაძის ოჯახის წევრები ფიქრობდნენ, რომ ჩვენ ამ ჩანაწერს არ გავასაჯაროვებდით და ამიტომაც თავიდანვე დაიწყეს ასე საუბარი. თუ სრულ ჩანაწერს ნახავს ადამიანი, ხო, მას ნათელი შეფასება შეექმნება, რაზე იყო იქ საუბარი, როგორც არის მართა შეხვედრა. არაფერი მონტაჟი არ გაკეთებულა, აბსოლუტურად ისე არის ყველაფერი, როგორც მიმდინარეობდა შეხვედრა. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის დღევანდელ პროცესზე დაცვის მხარე შესავალი სიტყვით წარსდგება, რა დროსაც სასამართლოს იმ არგუმენტებს გააცნობს, რის საფუძველზეც ბრალდებულის უდანაშაულობის დამტკიცებას გეგმავს. დაცვის მხარე შესავალი სიტყვის შემდეგ კი სახელმწიფო ბრალდება საკუთარი მტკიცებულებების გამოკვლევას დაიწყებს. ზოგადად სასამართლო პროცესებზე დაიკითხებიან პროკურატურის მოწმეები, მათ შორის ბრალდების მთავარი მოწმე ირაკლი მამალაძე. პროკურატურის დასაკითხ პირთა სიაშია პატრიარქის მდივანი ფერეტი შორენა თეთრი.
ხანაშვილი და პატრიარქის დაცვის ყოფილი უფროსი სოსო ხანაშვილი, თუმცა უცნობია როდის და რა თანმიმდევრობით დაიკითხებიან ეს მოწმეები. ამ კითხვაზე დღეს პროკურორმა არ გვიპასუხა, თუმცა კითხვაზე არის თუ არა დადგენილი რა გარემოებებში შეიძინა დეკანოზმა ციანიდი. პროკურორმა განაცხადა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მოკვლევა ამ დრომდე მიმდინარეობს. დიდი მოლოდინი ამ სასამართლო პროცესთან, რადგან დაცვის მხარე ამბობს თავის შესავალ სიტყვას არ აგვაქვს, რადგან გამოძიების ეტაპზე მათ ქონათ არაერთი ვერსია, მათ შორის გახსოვთ ალბათ ოფრუნჭედლის ვერსია, სხვა ვერსიები, რომლებიც ჩვენ გამოძიების ეტაპზეც გავაბათილეთ, ასევე შესავალ სიტყვაშიც. დაველოდებით, იტყვიან თუ არა იგივე ვერსიებს, თუ მოიგონებენ კიდევ უფრო აბსურდულ და დაუჯერებელ ვერსიებს. ეს ძლიერ მოქმედი შხამი სადიკი და დეკანოზმა ისევ არის, ცი? კი ბატონო, მაგასთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, მიმდინარეობს გამოძიება, იმ გამოძიების დეტალებზე ვერ გესაუბრებით სამწუხაროდ. სადიკი და გამოძიების დეტალებზე ამ ეტაპზე ვერ მოგახსენებთ. რა ეტაპზეა გამოძიება შხამის ყიდვასთან დაკავშირებით? იქ არ არის მხოლოდ შხამის ყიდვასთან დაკავშირებით გამოძიება. ყველაზე მნიშვნელოვანის დაყოფას ესე ნუ მოვახდით, ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მას განზრახული ჰქონდა ადამიანის მკვლელობა და შეიძინა ეს ნივთიერება. თუმცა დეტალებზე რაც შეეხება, გითხარით, რომ მიმდინარეობს გამოძიება, მათ შორის შესაძლო თანამსხვრელებსაც, მათ შორის ვისგან შეიძინა და ასე შემდეგ და დამატებით ამასთან დაკავშირებით მოგაცვით აუცილებლად ინფორმაცია. იქნება სამართლებრივი ზოგადი მიმოხილვა, იქნება იმ ზოგად დარგოებზე და კონკრეტულ დარგოებზე, მათ შორის რაზეც ამხნის განმავლობაში, როგორც მის დაკავებამდე, მის დაკავების შემდგომ იყო თავისუფლად შესაძლებელია უკვე იყოს დღევანდელ პროცესზე მოწმეთა დაკითხვები, ვინაიდან შესავალი სიტყვის შემდეგ მხარეები წარგებიან მოწმეთა დაკითხვებით. მოწმეთა დაკითხვებზე თავდაპირველად წარადგენს პროკურატურა, თავისუფლად შესაძლებელია ნებისმიერი ადამიანი იყოს მოყვანილი, როგორც ერთი, ასევე რამოდენიმე, შესაბამისად ისინი ჩვენს მიმართ არც ყოფ მოლოდინო კეთინებას გამოიჩენენ და წინასწარ შეგვატყობინებენ თუ რომელი მოწმეს დაკითხვას ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის არსებითი განხილვა საათზე მეტია მიმდინარეობს და ახლა დაცვის მხარე შესავალი სიტყვით წარსდგება, რის შემდეგაც გადაწყდება მოისწრება თუ არა დღესვე დაიწყოს მოწმეების დაკითხვა. პროცესის დეტალებით საქალაქო სასამართლოდან კეთევან გრიგორაშვილი გვერდებოდა.